ბევრმა იცის სარეცხის 72%-იანი საპონის სიკეთეები. ნებაღეობა საერთოდ არ არსებობს ამ საპონის გარეშე. ნებაღეს როგორც ბევრი სხვა რამ, ნახშირი, მარგანცოვკა, ეს საპონიც ასე უნდა ქონდეს მომარაგებული სულ. და მე სულ მაქვს. ბევრი მიზეზი მაქვს საიმისოდ და ბევრ რამეში ვიყენებ და რაღაცებს შემიძლია გაგიზიარო. ერთი სასტიკად იცავს ფრჩხილებს. ძალიან კარგად, ძალიან ეხმარება ფრჩხილებს შენახვაში. ეს მებაღეების ძალიან ბევრი დარდია. თუ თქვენ მუშაობამდე, მიწაში მუშაობამდე საპრით ამოივსებთ ფრჩხილებს, აი ასე. ამ 72%-იანი საპონით აივსებთ ფრჩხილებს. და მე ასეთი ფრჩხილებით, რომელშიც საპონია, იმუშავებთ მიწაში, გადარგავთ, გაასუფთავებთ. ვერ ვიტან ხელთათმანით მუშაობას. თუ მიწას არ ვგრძნობ, ისე არ მომწონს მუშაობა. ამიტომ ამ მეთოდს მივაგებ. ძველი მეთოდია. ძველი მებაღეები იყენებდნენ. გადარგავ, გააკეთებ, იმუშავებ, მერე დაიბან ამ ხელებს ჯაგრისით და ის საპონი გამოირეცხება და თქვენი ფრჩხილები დარჩება სუფთა და ცარიელი. აღარ გაგიშავდებათ. ასე ფლორისტიკის დროს ყვავილებს რომ ვაკეთებ და ვაფორმებ, სუფრებს რომ ვაფორმებ, მაშინაც საპონს გავისმევ ხოლმე და სარეცხი საპონი ამას ყველაფერს დაიცავს. როგორი მოსავალი მაქვს სხვათა შორის ნახე, ჩერი პამიდორის. როგორ ასხია ამ პატატკინტელებს. ქოთნის ჩერი პამიდორია და როგორ მოუსხამს ნახე. სხვათა შორის სარეცხი საპონი აქაც მეხმარება და ეხლა გაჩვენებ. გარდა იმისა, რომ ხელებს დაიცავს, ძალიან კარგად ასუფთავებს ხელებს. მუშაობის შემდეგ თბილ წყალში კილოს ავაკაფებ სარეცხი საპონი. ხელებს ხომ დავიბან და ამ სარეცხი საპონით აკაფებული კილოთი შეგიძლიათ გაწმინდოთ მაგალითად ლიმონის ფოთლები, რომელიც ძალიან ადვილად ავადდება და ქოთანში ლიმონი ძალიან ძნელად ხარობს და უჭირს. აი ამ ჩვენს ლიმონს მაგალითად სხვას არაფერს არ უკეთებ. სარეცხი საპნიანი კილოთი ურეცხავს ფოთლებს. მეტი არაფერი. დრო და დრო. როცა შეესევა ბუგრი, აი როგორ ასხია ნახე. ნახე როგორ ასხია პატარები. აი ერთ კუნწულზე 1, 2, 3, 4-ვე ნაყოფი გამოკვანძულია. თან ყვავის, თან ასხია შარშანდელი ნაყოფი, უკვე კი გამოჩერჩეტებულია ნაყოფი, მაგრამ ამ სარეცხის საპნიანი წყლით გუვლით ბუგრებს, ქოთნის პამიდურის ბუგრებსაც არ აწყენს, ნახეთ. ამას ძალიან უფრთხის ბუგრი. და ბევრი მავნებელი, ბევრი სხვა მავნებელი. ეს არ არის ინდუსტრიული მეთოდი და რაღაცა საოცრება ამითი არ მოხდება და ჰექტრებზე ვერ მოუვლით ასე, მაგრამ ოთახის პირობებში მცენარეებს ასეთი მარტივი მეთოდით სარეცხი საპონი ძალიან შველის. აკაფებული სარეცხი საპნიანი კილოთი ჰორტენზიების ფოთლებს უხვად გავწმინდათ კარგად. და ნახეთ როგორ ყვავიან ეხლა. თუ კი რაიმე მწერს შევამჩნევთ, ბუგრს შევამჩნევთ, ნახეთ როგორი ყვავილები აქვს ეხლა. როგორი, აი. ჰორტენზიებსაც ჭყინტღეროებთან ხშირად ბუგრი შეესევა ხოლმე. სამწუხაროდ ვარდებს საპნიანი წყალი არ შველის და ქიმიის გამოყენება გვიწევს, მაგრამ აი ასე ახლოს რაც გაქვს ბეგონიებთან, ბალბებთან, ყველაფერს შეგიძლიათ ცოტა არაფერს არ ავლებს. სულ გვეკითხებიან, გვიგზავნიან ფოტოებს, როგორ მოვაშორო და 2 ცალი მწერი ყავს. სარეცხი საპნიანი კილო. ძალიან მარტივი. აი ასე შეგიძლია კარგად ააკაფოთ. სხვათა შორის ამ საპნებს შორისაც არის დიდი განსხვავება. ყველა არ ვარგა. მე მგონი ეს არის ან უკრაინული, ან რუსული. ძალიან გავს ძველად რომ იყო იმ საპონს. ამ საპონში დაბანილ ხელს
არც ერთი სხვა საპონი არ შეედრება და საერთოდ მე თუ მკითხავთ ის თხევადი საპონები ეხლა რაც იყიდება სურნელოვანი თხევადი საპონები პირდაპირ შხამია იმის გამოყენება წესით სულ არ შეიძლება ძალიან ბევრს ეს საპონი სარეცხის საპნის სუნი აღიზიანებს და არ მოსწონს მაგრამ მე მაინც მგონია რომ ეს საპონი ყველას ჯობია და დაბან აი ბაღში მუშაობის შემდეგ ეხა სახლში შეიძლება ასე არ დაგესვაროთ ხელი და სამზარეულოში მაგრამ ბაღში მუშაობის შემდეგ უკეთესი გასასუფთავებელი საშუალება არ არსებობს არ გაზდის არასდროს ვადა წყლობით მაქვს ჩაწყობილი ასე ქილებში ჭრი პატარა კუბიკებად აი ასე და ვაწყობ ქილებში თუ მანდამაინც სურნელი არ მოგეწონებათ შემდეგ შეგიძლიათ რაიმე სურნელოვანი საპონით დაიბანოთ ხელები მაგრამ გახსოვდეთ ეს საშუალება და სულ ახლოს გქონდეთ მე იმდენად ვარ უკვე შეჩვეული სუნიც კი მომწონს სხვანაირად არც წარმომიდგენია ბანაობით ამით ბანაობა არ შემიძლია ზოგი ამბობს რომ თავსაც კი იბანს სარეცხის საპნით მაგრამ მაგას ვერ მოვიტყუებ ეგ არ შემიძლია მაგრამ ასე სულ მაქვს ახლოს მასში გარეცხილ სარეცხს სხვანაირი სისუფთავი აქვს ამ სარეცხ საპონში გამოხარშულ თეთრეულს გამოხარშულ ტილოებს რომელსაც ვიყენებთ ხოლმე სულ სხვანაირი სისუფთავე და სიკრიჭინი აქვს სხვათა შორის უებარი საშუალებაა ნაცართან ერთად ქვაბების გასათეთრებლად ანუ ალუმინის და აი ჭურჭლის აი ემალის ჭურჭელს აპრიალებს სულ შვიალი გაუდის ნაცართან ერთად თუ შეურევთ და კარგად გაასუფთავებთ გარეცხავთ ძალიან დიდ საქმეს გასწევს რომ იცოდეთ სარეცხის საპნის შესახებ და თუ რაიმე სხვა ცოდნა გაქვთ ისიც კომენტარებში მოგვაწიეთ